მშვიდობის ფესტივალი ანაკლიაში ქალაქის გახსნიდან ზუსტად ერთი წლის თავზე ორდღიანი ღონისძიება იწყება. ალტერნატიული მუსიკის კონცერტი, დავით ევგენიძის საღამო და სხვა ღონისძიებები. 17 საათიდან ანაკლიის ბულვარის ტერიტორიაზე სახალხო სეირნობა დაიწყო. Back to ანაკლია სპეციალური სტუმარია ბერლინელი DJ Ray U. ორი დღის განმავლობაში ანაკლია თეატრალურ წარმოდგენებს, პერფორმანსებს, გამოფენებს და სპორტულ ღონისძიებებს. ორდღიანი ფესტივალის დაწყებამდე ცოტა დრო რჩება. ძალიან კარგია მინდია, რაც სასიამოვნოა. ფესტივალზე გამოფენა, ხიდზე კონცერტები, წარმოდგენები და სპორტული ღონისძიებები გაიმართება. მშვიდობის ფესტივალი ანაკლიაში უამრავ სტუმარს ელოდება. ფესტივალი იხსნება მშვიდობის კედლით, სიმბოლურად ესე მშვიდობის თემატიკაზე ფრაზები წერია იქ, რომელიც პატრიოტული ბანაკის მონაწილე ბავშვების მიერ არის შექმნილი უმეტესობა. შემდეგ ანაკლიის შემოსასვლელიდან თითქმის ბოლომდე მთელ პერიმეტრზე იქნება გადაჭიმული ჩვენ ეს დიდი მშვიდობის ფესტივალი. იქნება, არ ვიცი, პანტომიმის თეატრალური წარმოდგენიდან დაწყებული სპორტული თამაშები სხვადასხვა მიმართულებით და ამ ყველაფრის კულმინაცია იქნება დიდი კონცერტი.